ხალხის ძალა მესამე სექტორისა და ცალკეული პოლიტიკური ჯგუფების დაფინანსების გამჭვირვალობას ითხოვს. Მოძრაობის წევრები მორი განცხადებას აქვეყნებენ და წერენ, რომ მნიშვნელოვანია საზოგადოება მიცოდეს, ვინ აფინანსებს რევოლუციურ გეგმას. ხალხის ძალა კვლავ ამერიკის ელჩს აკრიტიკებს და კონკრეტული კითხვებით მიმართავს. NGO-ებისა და აგრესიული პოლიტიკური დაჯგუფებების დაფინანსება კვლავაც გაუმჭვირვალია. დაზუსტებით დღესაც არავინ იცის, ვინ რისთვის და რა თანხით აფინანსებს სირცხვილიას, ფრანკლინის კლუბს, გირჩს, დრუასა და სხვა აგრესიულ და მაპოლარიზებელ ლიბერალურ ფაშისტურ დაჯგუფებებს. შესაბამისად, საზოგადოებამ არც ის იცის კონკრეტულად, ვისგან და რა მოცულობით ფინანსდება რევოლუციური გეგმა, რომელზეც რადიკალური დაჯგუფებები დაუფარავად საუბრობენ. რეგიონში არსებული ურთულესი ვითარებისა და უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე რთული გამოცდები არაა, რას ემსახურება საქართველოში სიმშვიდის დარღვევის ყველა მცდელობა. თუმცა დარწმუნებული ვართ, რევოლუციური გეგმის ავტორები საქართველოში ვერც რევოლუციას და ვერც მეორე ფრონტს ვერ მოაწყობენ. NGO-ების დაფინანსების გამჭვირვალობის მიუხედავად, საზოგადოებას აქვს საერთო წარმოდგენა იმის შესახებ, თუ ვისგან არიან მხარდაჭერილი მაპოლარიზებელი და აგრესიული ლიბერალ ფაშისტური დაჯგუფებები. ქალბატონი კელი დეგნანი ვერასოდეს მალავდა მათ მიმართ განსაკუთრებულ სიმპათიებს, თუმცა რაც მან სამი დღის წინ გააკეთა, ყველაფრის საუკეთესო ილუსტრაცია იყო. დეგნანმა ბორჯომში გაგზავნა ტრანსპორტი და შეშინებული გირჩელები სამოქალაქო აქტივისტებს, საელჩოს კუთვნილი მიკროავტობუსით გამოარიდა. გვინდა დავუსვათ კითხვა კელი დეგნანს, რატომ არასვენებთ ამ ქვეყანას, რატომ აფინანსებთ ანტიეროვნულ ანტიეკლესიურ და აგრესიულ ლიბერალურ ფაშისტურ ორგანიზაციებს, რატომ აფინანსებთ და აღუვებთ პოლარიზაციას, რატომ უქმნით ხელოვნურ ბარიერებს საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებას, რატომ არ გაგახსენდათ მედიის თავისუფლება, როდესაც ლიბერალ ფაშისტებმა სამი ტელეკომპანია გამოარჩიეს და ღონისძიების გადაღება აუკრძალეს. და ბოლოს, გვაინტერესებს, რას ელით ხელისუფლებაში დაბრუნებული ნაც მოძრაობისგან ისეც, რასაც ქართული ოცნება არ გიკეთებთ. ამ ყველაფერმა გაგვახსენა მოარული ხმები იმის შესახებ, რომ ბაკურიანის ცნობილ შეხვედრას, რომელზეც ლიბერალ ფაშისტურ პარტიებს, NGO-ებს და ტელევიზიებს რევოლუციაში ატრენინგებდით, საღამოს თქვენ პირადად შევერცდით. იქნებ ქართულ საზოგადოებას დასდოთ პატივი და უთხრათ, რატომ ჩახვადით რევკომის შეხვედრაზე ბაკურიანში. მიუხედავად იმისა, რომ ქართულ საზოგადოებას უხეში ტყუილი აკადრეთ და აგენტების ამერიკული კანონი რუსულ კანონად გამოაცხადეთ, რათა რევოლუციური ფინანსების გამჭვირვალობა აგერიდებინათ თავიდან, ხალხი მაინც ხედავს ყველაფერს. კელი დეგნანმა იმდეჯერ აარიდა პასუხი ჩვენს ლეგიტიმურ კითხვებს, რომ მისი პასუხის იმედი არც ამჯერად გვაქვს. იმედი ახალი ელჩი მაინც გაუწევს ანგარიშს ქართული საზოგადოებისა და ჩვენი ქვეყნის ინტერესებს და შეწყდება ლიბერალ ფაშისტური რევოლუციის დაფინანსება, რისთვისაც ის თანხები იხარჯება, რომელსაც ცინიკურად საქართველოს დახმარებად ნათლავენ.